საშინოს სკოლის გაკვეთილებს წარმოგვიდგენთ კომპანია Silknet-ი. გამარჯობა. ჩენი გაკვეთილის თემა გენომური მუტაციები, ქრომოსომული აბერაციები. თქვენთვის ცნობილია რომ ორგანიზმის აქვს ცალებადობის უნარი? ცვალებადობა თავისი ხასიათის მიხედვით არსებობს მემკვიდრეობითი და არამემკვიდრეობითი. გარემო ფაქტორების ზეგავლენით წარმოიქმნება მოდიფიკაციური ცვალებადობა, რომელიც თაომავლობას არ გადაეცემა. მაგრამ ამავე დროს ორგანიზმში ხდება მემკვიდრეობითი ცვალებადობა, როგორიც არის გენური муტაციები, კომბინაციური муტაციები, კომბინაციური ცვალებადობა, რომელსაც თქვენ უკვე იცნობთ. მაგარი მამავე დროს ცვლილებადობა შეიძლება შეეხოს ცვილებას გენომში. კერძოდ, ქრომოსომების რაოდენობის ცვლილება შეიძლება მოხდეს, ან მოხდეს უშუალოდ ქრომოსომის სტრუქტურის ცვლილება. დღეს სწორედ განვიხილავთ ქრომოსომის რიცხვის ცვლილების შემთხვევებს და აგრეთვე იმ ცვლილებებს, რომელიც შესაძლოა მოხდეს ქრომოსომის სტრუქტურაში. ອແນუໂປიდია ეს არის ისეთი შემთხვევა თუმცა ქრომოსომათა კომპლექტი იზრდება ერთით ანიშვიათათ მეტი ქრომოსომით, ან პირიქით მცირდება ერთი ან მეტი ქრომოსომით. ອແນუໂປიდიის რამოდენიმე მაგალითი შეიძლება განვიხილოთ. ერთ-ერთი ასეთი არის დაუნის სინდრომი, რომლის დროსაც ხდება 21-ე ქრომოსომის ტრისომია. ანუ 21-ე ქრომოსომა წარმოქმნილი არის არა ქრომოსომათა ჭრილით, არამედ სამი ქრომოსომით. ამას რასაკვირველია თან მოყვება მთელირიგი პრობლემები, კერძოდ, დაუნის სინდრომით დაავადებულ ადამიანებს აქვს თვალის სპეციფიკური ჭრილი, რაღაც სპეციფიკური გამომწვევლობა, გონებრივი განვითარების შედარებით დაბალი დონე. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ აქვს შეზღუდები გონებრივ განვითარებაში, მათ ძალიან კარგად შეუძლიათ ინტეგრაცია ადამიანთა საზოგადოებაში და თუ მათ დავეხმარებით, შესაძლებელია მოახდინონ საკუთარი შესაძლებლობების განვითარება და საკუთარი ადგილი იპოვონ ადამიანთა საზოგადოებაში. ანეუპლოიდიის კიდევ ერთი მაგალითია კლენფელტერის სინდრომი. ამ დროს ასევე ხდება ქრომოსომათა რიცხვის გაზრდა, ანუ ადამიანს აქვს არა 46, არამედ 47 ქრომოსoma. ოღონდ ამ შემთხვევაში იზრდება სასქესო ქრომოსომების რიცხვი, კერძოდ b იმის მაგალითია რომ კონდეს XY სასქესო ქრომოსომა აქვს XXY ანუ ერთი X ქრომოსომით უფრო მეტი ქრომოსომა ვიდრე ეს ნორმალურ მდგომარეობაშია. ამის შედეგად ადამიანი ასეთ ადამიანს აქვს გონებრივი ჩამორჩენილობა, არ ვითარდება მეორადი სასქესო ნიშნები. შედარებით უფრო ხშირია შემთხვევა ტერნერის დაავადების, ტერნერის სინდრომის ეს არის მონოსომიის შემთხვევა. ასეთ შემთხვევაში ხდება ქრომოსომათა რიცხვის შემცირება, კერძოდ გოგონას გააჩნია არა XX ქრომოსომა, არამედ X0, ანუ ერთი X ქრომოსომის ნაკლებობა აქვს. ასეთ შემთხვევაში ასევე შეიმჩნევა შედარებით დაბალი გონებრივი განვითარება, დაბალი ტანი, მოკლე კიდურები და კისერზე ფთისებრი ნაოჭი. აა გარდა моно моноსომისა და ანეუპლოიდიისა, აგრეთვე გვხვდება моноპლოიდიაც. ეს ისეთი შემთხვევაა, როდესაც ორგანიზმს გააჩნია არა диплоიდური ქრომოსომათა კომპლექტი, არამედ ჰაპლოიდური. მაგალითად, მონოპლოიდია შეიძლება შეინიშნებოდეს ფუტკრებში, კერძოდ, მამრი ფუტკრები ვითარდებიან გაунаყოფიერებელი კვერცხუჯრედიდან და მათი ქრომოსომათა ნაკრები არის haploidy, ხოლო მდედრები და მუშა ფუტკრები ვითარდებიან განაყოფიერებული კვერცხუჯრედებიდან და შესაბამისად მათი ქრომოსომათა ნაკრები არის diploidy. ცენარებში ძალიან ხშირად ხვდებით პოლიპოიდის შემთხვევას. აა ასეთ შემთხვევაში ხდება ქრომოსომათა რიცხვის ჯერადი გაზრდა. ანუ შეიძლება იყოს 4n, 8n და ასე შემდეგ. და ეს ძალიან ხშირად თავისთავად ბუნებრივი გზით ხდება. აღმოჩნდა რომ ასეთი სახეობები არიან უფრო მოსავლიანები და მათი ნაკოფი გამოერჩევა დიდი ზომით. სხვათა შორის, პოლიპლოიდია საფრთხეა წარმოქმნის ერთ-ერთი გზა. რადგანაც ასეთი ორგანიზმების, ასეთი ცენარეების მოსავლიანობა უფრო მაღალია, ადამიანები, შეხს შემთხვევაში, ხელოვნურად იწევენ პოლიპლოიდიას და ამისთვის იყენებენ ალკალოიდ კოლხიცინის 0.1%-იან ხსნარს. савтот рамში რა შეიძლება იყოს мизеზი იმისი რომ ჩამოყალიბდეს ან аныეუплоიדיה ან моносомия ამის მიზეზი არის დარღვევები მეიოზის პროცესში კერძოდ შესაძლებელია მეიოზის პირველი გაყოფის анафаზაში ქრომოსოებისგან არ გადაადგილდეს ჰომოლოგიური ქრომოსომების წყვილი როგორც ეს საერთოდ არის საჭირო ანუ ერთ უჯრედში წავიდეს ორივე ქრომოსომა, ხოლო მეორე პირიქით დარჩეს ამ ქრომოსომის გარშე. ასეთ შემთხვევაში უკვე მოხდება gametაში უფრო ერთი ქრომოსომით zd მეტი აღმოჩდება ვიდრე საჭიროა და როდესაც განაყოფიერების დროს ასეთი gameta განაყოფიერებს კვერცხუჯრედს, მოხდება შესაბამისად ქრომოსომის რიცხვის ერთით ზრდა. ამ პერიოდით თუ ის gameta შეერწყება მეორე gametas რომელშიც იქ ო ერთი ქრომოსომით ნაკლები, უკვე ასეთ შემთხვევაში ვითარდება моноსომია. აღმოჩნდა რომ ცვილებები შესაძლებელია მოხდეს არამხოლოდ, თქვათ, გენომში და შეეხოს ეს ქრომოსომების რიცხვის ცვილებას, არამედ შესაძლოა იგივე ცვილებები მოხდეს უბრალოდ ქრომოსომების სტრუქტურაში. ანუ შეიცვალოს ქრომოსომების სტრუქტურა. ასეთ შემთხვევაშიც random-ი მე მაგალითი შეიძლება განვიხილოთ. ეს არის დელეცია, დუპლიკაცია, ინვერსია და ტრანსლოკაცია. დელეციის დროს ხდება ქრომოსომის, რომელიც უბნის დაკარგვა, ამოვარdna. იმ შემთხვევაში თუ ამოვარდა დიდი უბანი, ეს იწოს ლეტალო შედეგს, რადგან ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გენის დაკარგვა ხდება. მაგრამ თუ ცირეზომის უბნის ამოვარდა მოხდა, ამან შეიძლება არ გამოიწვიოს საცოცხო ფუნქციების დარღვევა. ზოგიერთ შემთხვევაში ხდება ხოლმე ისეთი უბნის ამოვარდა, სადაც იყო დომინანტური გენები, ასეთ შემთხვევაში უკვე ფენოტიპურად ვლინდებიან რეცესიული გენები. უფრო ხშირად დელეცია თუ მოხდა ცირე უბნის, ეს იწვევს ძალიან სერიოზულ დაავადებას. მაგალითად, ასეთი არის კატის კნავილის სინდრომი, რომელსაც იწოდოს მეხუთე ქრომოსომის მოკლე მხარში დელეცია უბრისამოვარdna და ძალიან სერიოზული პრობლემები ექმნება ჯანთელობის ღრივ ასეთ ბავშს. ასეთი სახელწოდება დაავადება მიიღო სპეციფიკური მტირილის გამო, რომელიც კატის კნავილს გავს. კიდევ ერთი შემთხვევა ქრომოსომული აბერაციის, ანუ ქრომოსომის სტრუქტურაში ცვლილების, ეს არის დუპლიკაცია, ანუ ქრომოსომაში რაღაც რომელიღაცა უბნის გაორმაგება და დუპლიკაციის შედეგად ზოგიერთ რომელიღაც უბანი ქრომოსომაში random-ჯერმე არის არამდგენილი. ასევე ზოგჯერ ხდება ინვერსია, ანუ გენების განლაგების 180 გრადუსით შემობრუნება. ეს რასაკვირველია იწვევს გენების განლაგების დარღვევას და ხშირ შემთხვევაში იწვევს ძალიან მნიშვნელოვან გენებს შორის კავშირის გაწყვეტას და რასაკვირველია ძალიან საშიში არის ჯანმრთელობისთვის. ასევე ქრომოსომული აბერაციის კიდევ ერთი სახეა ტრანსლოკაცია. ეს არის ქრომოსომის რომელიმე უბნის მდებარეობის შეცვლა. ამგვარად ჩვენ დღეს განვიხილეთ სხვადასხვა სახის ცვლება მუტაციები, რომელიც შესაძლოა მოხდეს გენომში. ეს შესაძლოა იყოს ქრომოსომათა რიცხვის ცვლილება, ეს შესაძლოა იყოს ანკრეთე ქრომოსომათა სტრუქტურის ცვლილებად. ახლა შევეცადოთ ზოგიერთი მაგალითი განვიხილოთ და შევსაბამოთ ცვალებადობის სხვადასხვა სახეს. მაგალითად მოცემული გვაქვს crossing over-ი და გეკითხებიან ცვალებადობის რომელ სახეს მიეკუთნება crossing over-ი? გახსოვთ ალბათ, რომ crossing over-ის დროს ხდება ქრომოლოგიური ქრომოსომების შორის უბნების გაცვლა და შესაბამისად გენთა ახალი თანმიმდევრობის, ახალი კომბინაციების ჩამოყალიბება. შესაბამისად, кроსინგოვერი არის კომბინაციური ცვალებადობის ერთ-ერთი საფუძველი. პოლიპლოიდია ოლიპლოიდიის შემთხვევები დღეს ჩვენ განვიხილოთ. Олиპლოიდიის შედეგად ხრომოსომათა რიცხვის ჯერადი გაზრდა და შესაბამისად ეს არის გენომური мутация, ანუ ეს არის გენომური мутация. შემდეგ განაყოფირების შედეგად ზიგოტაში генთა ახალი კომბინაციის წარმოქმნა. ეს ისევე როგორც кроссинговери, გახლავთ კომბინაციური ცვალებადობის ერთ-ერთი სახე. хромосомидан, რომელიმე убნის ამოვარdna. Хромосомидан, რომელიმე убნის ამოვარdna, ეს გახლავთ დელეცია და anu მიეკუთვნება хромосомул абераციებს. Пецე сезонური, пецე шеферილობის сезонური цвілеба. Эс არის гаремозе гавленіт მომхдари цвалебадоба და шесабамисад არის модификаციური цвалебадоба. Ам gwarat ჩვენ უკვე განвихილეთ მოდი წარლებადობის სხვადასხვა სახეები ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია გმადლობთ ყურადღებისთვის